საინფორმაციო სარდენტ როიტერის სირიის საზღვართან მობილიზებული თურქული მძიმე ტექნიკის პირველ ვიდეო კადრებს ავრცელებს. საარტილერიო დანადგარების სამხედრო ბაზაზეა დამონტაჟებული სირიელი მეამბოხეების განცხადებით სარაკეტო სისტემები ახლო რადიუსის მოქმედებისთვის არის გათვალისწინებული. დღესვე ინტერნეტით დამასკოში მიმდინარე ბრძოლის ამსახველი კადრები გავრცელდა მეამბოხეებსა და სამთავრობო ჯარებს შორის შეტაკებები ქვეყნის დედაქალაქში რამდენიმე დღეა გრძელდება. სირიის კრიზისის დაძლევის შესახებ მსჯელობდნენ დღეს შვეიცარიაში გაეროს სპეციალური წარმომადგენლის კოფი ანანის ინიციატივით ჟენევაში საგარეო საქმეთა მინისტრები შეიტყვნენ. ლიდერები სირიის კონფლიქტის პოლიტიკური გზით მოგვარებას ცდილობენ. უშიშრობის საბჭოს მუდმივ წევრები საგარეო საქმეთა მინისტრებთან ერთად შეხვედრას თურქეთის და არაბთა ლიგის წარმომადგენლები დაესწრნენ. კონფლიქტის დაწყებიდან დღემდე 15000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. ძალადობა აუცილებლად უნდა შეჩერდეს და პოლიტიკური ცვლილება მოხდეს. ბატონმა ანანმა პრაქტიკული წინადადებები წარადგინა. იმედია ეს გეგმა მხარდაჭერას მოიპოვებ. მოჰამედ მურსიმ პრეზიდენტის თანამდებობა ოფიციალურად დაიკავა. მუსლიმანი ძმების ლიდერმა საპრეზიდენტო ოფიცი ეგვიპტის საკონსტიტუციო სასამართლოში დადო. მურსი ეგვიპტის პირველი პრეზიდენტია, რომელიც თავისუფალი გზით აირჩიეს. 2011 წლის რევოლუციამდე ეგვიპტეს 30 წელი ჰოსნი მუბარაქი მართავდა. ირანის წინააღმდეგ რამდენიმე საათში ევროკავშირის ემბარგო ამოქმედდება. ახალი სანქციების დაწესებით ევროპა და შეერთებული შტატები თეირანის ბირთვული ამბიციების შეჩერებას ცდილობენ. ირანის ხელისუფლების განცხადებით პროგრამა მხოლოდ მშვიდობიანი მიზნებისთვის შეიქმნა, მაგრამ დასავლეთში ეჭვიათ, რომ თეირანი ბირთვული იარაღს ამზადებს. სანქციების გამო წელს ირანული ნავთობის იმპორტი 40%-ით შემცირდა. ბარაკ ობამა კოლორადოში პრეზიდენტმა ხანძრის შედეგად განადგურებული ადგილები მოინახულა და სტიქიის ზონაში მცხოვრებ ამერიკელებს მიმართა. მან ხალხს მოუწოდა თავიანთი წვლილი შეიტანონ აღდგენით სამუშაოებში. პრეზიდენტის გადაწყვეტილებით დაზარალებულ შტატს ფედერალური ბიუჯეტიდან დააფინანსებენ. კოლორადოში ხანძარი ერთ კვირაზე მეტია მძვინვარებს ცეცხლმა 7000-მდე ჰექტარი ტყის ფართობი გაანადგურა. სტიქიის გამო 35000-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია მოხდა. Firefighters are working 18 hours. მეხანძრეები დღეში 18 საათს მუშაობენ იმისთვის, რომ ცეცხლის გაკონტროლება შეძლონ. მინდა მათ მადლობა გადაუხადო. მთელი ამერიკა თქვენს გვერდით არის. ხანძარი კოლორადოში, ტორნადო ალაბამასა თუ მისურიში, წყალდიდობა ან ქარიშხალი ფლორიდაში. ეს ყველაფერი ამერიკაში ხდება. ხედავთ, რომ ჩვენი მოქალაქეები გასაჭირში არიან და ჩვენ ვერთიანდებით, როგორც ერთი ამერიკული ოჯახი, როგორც ერთი საზოგადოება. თქვენ ხედავთ ამ სულის სიძლიერეს კოლორადო სპრინგში. ხალხი ერთად მუშაობს. შეერთებულ შტატებში 4 მილიონი ადამიანი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. ინდიანას, ოჰაიოსა და დასავლეთ ვირჯინიის შტატებში ძლიერმა წვიმამ და ჭექა-ქუხილმა ელექტროსისტემა მწყობრიდან გამოიყვანა. უამინდობის გამო გაჩერებულია ვაშინგტონის მეტროპოლიტენის რამდენიმე სადგური. ზემის გარდა ატლანტის ოკეანის პირა შტატებს ქარიშხალმაც გადაუარა. ქარის სიჩქარე საათში 127 კილომეტრია.